იმის მიუხედავად, რომ საკმაოდ სწორად ვიკვებები, დამეწყო კუჭის ტკივილი, სიმძიმის შეგრძნება, კუჭის წვა, არ ვიცი, აი ძალიან არასასიამოვნო შეგრძნებები, თითქოს აი გულძმარვა და დიდხანს მქონდა აი ეს სიმძიმის შეგრძნება, როგორ ვთქვა, აი თითქოს რაღაცა აი ლოდი მედო მუცელზე ძალიან ეს იყო რაღაცა წარმოუდგენლად დიდი დისკომფორტი და მე როგორც ყოველთვის მე არასოდეს არაფერს არ ვურჩევ მაყურებელს თუ პირადად არ მაქვს გამოცდილი და მე არ შემიძლია ამ მედიკამენტის შესახებ პანტოპრა არ გიამბოთ, რომლის მკურნალობის შემდგომ ძალიან ბედნიერი ვიყავი, ამიტომ არ გადასარევად. აი ძალიან კარგად და არ შემეძლო მაყურებლისთვის არ გამენდო, იმიტომ რომ მე ყოველთვის ჩემ მაყურებელს ვუყვები, რამ შემიქმნა პრობლემა, რამ მიშველა და ეს არის ზუსტად ის შემთხვევა, როდესაც ამ მედიკამენტმა სრულად ამილაგა. მოქმედი ნივთიერება არის პანტოპრაზოლი, ან ეს არის ომეპრაზოლის მეგობარია? ომეპრაზოლის, ხო, უფრო გაუმჯობესი ომეპრაზოლი ცოტა ისეთია, მოდი როგორ ვთქვათ, ძველი გამოშვების თაობა და ეს არის უფრო ახალი გამოშვების თაობა, რომელიც ანუ რომელიც გამოიყენება ზედა კუჭნაწლავის ტრაქტის დისპეპსიული მოვლენების. მე სრულად მომიხსნა ეს შეგრძნები.